ვაუ, რა მაგრად მიხარია ახალ სახლში წასვლა. აუ, ერთი სული მაქვს, როდის მივალ? მოდი აბა რა არჩევანია გავაკეთო რა. ისინი სხვები სახლებია, აუ, რა ცუდია. აი, აუ, მოდი ეს ამ ადგილას ვიყიდოთ ჩვენი სახლი. კაი, კაი, მოდი ამ ადგილას ვიყიდოთ ჩვენი სახლი. აუ, რა ლამაზი სახლი მაქვს, ბიჭო. აქ დავთესავ ხოლმე რაღაცებს. აქ ქათმები მყავს, შემიძლია სახლი შევღებო, მაგრამ არა, ლამაზი ფერია. რას ვერჩი? გაიღო ზარიც აქვს. აუ, ეს რა მაგარია, ტელევიზორსაც შემიძლია უყურო. აუ, რა კარგია, ბროქავენთი, აუ. ძალიან კაია. აუ, კოცონი ავანთო, თორე შეგცვიდება ზამთარია. აუ, დავიბანოთ ხელები ამდენი ვიარე. აუ, ძალიან მაგარია. იმენა ძალიან მიხარია. აუ, ეს აივანი შეგვიძლია გქონდეს. აბა მეორე სართულზე რა ხდება? აუ, რა სილამაზეა. თაროები დადე, რაც გინდა. აქ საპირფარეშო შხაპის მიღება, ხელების დაბანვა, ფანჯრა. აუ, აქ დავიძინებ, აქაც ფანჯრა. აუ, ძალიან ლამაზია. მოდი წავიდე რა, გავისეირნო, ისეთი ბედნიერი და გახარებული ვარ. კარგი, ჩავკიდოთ, თორე შევლენ ხო ვიცია რა ახალი სახლი რა ხან არის. მოკლედ არ ვიცი რა, აუ, წავალ ჩემი სკეიტბორდით გავისეირნებ. აუ, რა მაგარია, ძალიან მიხარია. ძალიან კარგი რაღაც არის. ეს რატომ გააკეთე პოლიცია, მგონი რაღაც ხდება. არ მადარდებს? აუ, არ მადარდებს. აუ, რა ძალიან მიხარია. აუ, მოდი ვიკატაოთ ასაქანელაზე ვიკატაო რა. ძალიან მაგარია იმენა. თან ახალი ქალაქი, აუ, რა მაგრად ვკატაობ. ოპა, ეს აუზიც გვაქვს. შემიძლია მაშველიც ვიყო? ოპა, აუზი, აქ ჰაკიც ვიცი. აი ეს. არა, აი ეს არის. აქედან შეგვიძლია სადღაც გავიდეთ. არა, აქედან არა. აბა როგორ მასწავლეს? არც აქედან, აუ, რა ცუდია. თუმცა ვიცი, მაგრამ აქ არ ვიტყვი. აი, ეს არის საიდუმლო ოთახი. ბიჭო, რა მაგარია, ი. აუ, ცოტა მეშინია. წავედი გავიდი აქედან. ო, ძალიან ნერვიულობ. ო, არა, არა, არ მინდა ბანკი. არ მინდა პოლიციის საკიდება ამ ახალი და ბედნიერ დღეს. წავედი, წავედი, არა, გამანებე თავი, გამანებე თავი. როგორ გავაღწიო? არ მინდა შემეშვით. აუ, ნეტა პოლიციამ არ გამიგოს აქ რო ვარ. ვითომ ბანაობ. ვა, ერთი ადამიანი ხრჩობოდა და გადავარჩინე. ვახ. დიახ, დიახ, გადარჩა.. ვახ. ვახ. ალო, იცი ახალი სახლი რო ვიყიდე? წამოდით გეპატიჟებით ხვალ. წავიდე დაღამდა რა, დაღამდა, ავიდე ჩემ სახლში. უა. აქ რა ხდება? ეს ვინ არის? ეს ვიდეოს ვიღებ? სახლი გადაიწვა? აქ რა ხდება? ავიდი საძინებელში. ვახ! არიქა მალე გამოვიძახო სასწრაფო დახმარება.